ძაც ხლესინ მე? დაშულისი მონათი და გადა. აა, შუეც კი არის მო ყველაფერი. გადმოდი საცხოვრებლასაც. ხაშურში ხوار გადმოვიდე ფაფში. ყველაზე პოპულარული შენ აქ ხარ და რატო არ გიშვებენ სცენაზე? აქ ყოფილა ზმაო მაგარი, ხაშურში ყოფილა მე აქ შევი. მიიღე 10% кэшбэки ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკანდი. გამარჯობა, ხაშურში ვიმყოფებით, ხაშურობაზე. აქ არის ბერტო. დაროა, აქეთ წახვალ ინტერნეტია, აქეთ წახვალ ხაშურობა კონცერტი. ჩვენ ახლა ინტერნეტი და გარყვნილობა და ისინი არ გვინდა და აქეთ კონცერტზე წავიდეთ. აგერ ძმაო ხაშურელი კაცი, კაი კაცი. ოქრო კაცი, ხაშურელი კაცი. ძვიო. ლევანაი გორელი. დავახარ. შე გორი ხა ახლოსა. დავახარ. ეხლა კარგა. ეხლა ჩამოყალიბდი ხო სადროგორა? შენ ახა გოჰო, ეხა მოვედი რა. რა ხდება როგორია ხაშურობა? სუეც კი არის მო ყველაფერი რა. აი არე. ხოშიანად მიდის სუ ყველაფერი. რო საუნჩეკი არ ამოდი. აი უკვე თუ მე. მე გამოვდივარ. საუნჩეკი რა თუნდა ხაშურში. როგორ არ უნდა? სუეც კა როცა ხდება უნდა. აბა წარმატებები. კაი პონტები საით არის, საით წავი. კაი პონტები საით არის. სუ კაი პონტი არის. სუ კაი პონტი. ავაი. ცხენი აქაც არის. აქაც ხარ? ბატონო, თბილისში თქვენი ყავით? კი. შენი ყავი, შენ ამაზე ვიჯექი? კი. ავახა. კარგად მე როგორ ძანდები? რავის, კაია. თბილისიდან მამით მოდი ხარ? კი. მართლა? ეხლა ჩამოვედი. მართლა. დაალადეთ ძმაო. გამარჯობა, რავახართ. რა დღეა დღეს რა ხდება? ხაშურობა. ხაშურობა, ნახდი ხაშურობა. ეს თუ ძველიც. რა ივენთი არის? მეც არ ვიცი რა. ხაშურობა. ხო, ხაშურობა. კაი პონტები საითან. ჩიგნი ჩვენი ვიცი. მენა შიგნი ცენასთან. რა ხდება? მოდი. მე მელოდებოდით ამდე ხა? ერთი მე. მადლობა. ერთი. შეგენაცვალე. აი ხედავ. მე დამავიწყდა თქმა და გამარჯობა, როგორ ერთობით? კარგად. აია, ხაშურობა. როგორ ახ? შეიძლება ვახარ ძმა. და რა ხდება? რავი, ყველაფერი კარგი ძმაო, სიმშვიდე სოლიდარო. ხაშურში სულ ესეთი кай პოპებია, მე გამოვიარე მეთქი რა. გადმოდი საცხოვრებლასაც. ბაი ზაგაქირავებინე თუ. კაი. ვიდი გენაცვალე. დაგირეკა. დამი ჩაი. როგორ ახარ? როგორა? რა რა ხდება? კაია? კი, კი. აიო. აიო. და ბევრი ხალხია. თავად როგორ გიქნა? როგორ მოგწონს ხაშურობა? მაგრად, მაგარი ასწორი. არის ნაშურობა. კი. ყველაზე პოპულარული შენ აქ ხარ და რატო არ გიშვებენ სცენაზე? სადაც არ მინდა მე შიგნი. ყველაზე პოპულარული მე ხალხში მინდა. აი, მაგიტო ხარ ჯიგა. აი, აი. აი სად მარხია? ხალხი. ძალა ხალხშია. მოდი, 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 ყველა მე. არა, მე თალკები. ვერ გეუბნები. სიუჟეტის გადასაღებად მოვედი თუ ფოტოების? ფიქსირდი და ფიქსირდი. ხაშურში თურმე ყველა მისნობ. მეორე კრუგზე ხوار მოდიხარ. თუ რა ხდება? ხაშურის ლიმონადი მინდა გაკეთო. აა, მართლა ხაშურისა? მოდი ელე. აბა. არაწერია რა, ხაშურისა. ანუ რასაც არაწერია, ყველა ხაშურისა. შო, გასაკეთე. მოდი. ხაშურის ლიმონადი ვაკეთე. ახარას ბრენდია ეს. აი ხედავ, ეს ყოფილა. ოპა! არა ვაცნობილი. საიქი ხო იგი? ვეგა. ხაშურში ხوار გადმოვიდეთ ვაფშე. გადმოვიტანოთ ჩვენი სტუდია. ფარანის სტუდია, ფარანის ჯიგარი. მაგარია კიკე, გაუბარი.
ხოტო სტუდია ფარანის ხაშურის ფილიალი გავაკეთოთ და გადმოვიდეთ რა. ხოკე ხო წამოხო. უკლუწუნე ჯობია მაგას. უკლუწუნე სხვა არის? კი, უკლუწუნე უფრო მაგარია. სხვა არის ეს რომელია? ეგეც ისაა, მაგრამ უკლუწუნე უფრო ორიგინალური პატენტია. ხო, ორიგინალური პატენტი. შეგენაცო. აი ხუმრობაც როგორი იციან ხაშურში. იუმორი, ყველაფერი. მოდი. ავანას ცეცხლეს იმან. გენაცო. მავანა. არი აქ ხაშურში. წავედი. ვერ გადავიღე სიუჟეტი. ვერ ვიღებ სიუჟეტი. იყავი შენ ფოტოზე? კაი. გამარჯობა. გილოცავთ დღევანდელ დღეს. როგორ მოგწონთ ხაშურობა? არა უშავს. კარგია? ძალიან კარგია. სასიამოვნო ახლა ყოფნა. ხაშურობა კი. მე თვითონ ხაშურელი ბძანდებით თქვენ. ადგილობრივები. კი, ადგილობრივები. კარგია. მადლობა მერიას. აი ხო. რა თქმა უნდა. მადლობა მერიასო. ხალხი მომყვება ეგ გადაიდო. ოპა! აი გასართობი. ბოთლი რო ჩავარტყა მოსულა? როგორ მოვანდის ეს არის ნაუპირონი? ლიმონას ჩავარტყა. შეიძლება. გაიცალე ძმაო, გაწიე. აი! ეს მოხდა ძმაო. დახურა, აპარატი დახურა. გადაწყო. მოდი. ერთი? მაგრამ მეოცე. ერთი ხო? ორი. სუ ხაშურია, სუ გულავია. თავს ეკვავთ, თავერთობით. გამომაჩინეთ. ხაშური. როგორ ერთობით? მადლობს ჩვენ ივრად. კარგი ღონისძიებებია? ნორმალური. ნორმალური. ნორმალურია. ფოტო შეიძლება? ფოტო გადავიღე. კი, ფოტო. აი, რავი ხმაო, მე ვცდილობდი რომ გადამეღო რაღაცა, მაგრამ მარტო ფოტოები არის. ფოტოებად რომ ავატოთ სიუჟეტი. რა ხوار გავაკეთე? ქეთარი ინტერნეტი როგორც მახსოვს. აა გაუმარჯოს. აა აქეთ ხო? უკაცო, ინტერნეტი აქეთ არის? იქ აწერია ინტერნეტიო და. ეს ილონ მასკის არის? არა ხო. აქაც იქნება. ეს რომელი ინტერნეტი? არა, აქ აწერია რა ინტერნეტი. ხო, ხო, ინტერნეტი აწერია. ხაშურის მუნიციპალიტეტის მთავარი
biblioteka, American Space Khashuri და ინტერნეტი. ეს სამი რაღაცა არის აქეთ. წავედით, მე გემშვიდობებით, შენიერი იყო ხაშურობა, ძალიან გავერთე. და მე წავალ ახლა პროგრესისკენ, ინტერნეტისკენ, ამერიკისკენ. და მუნიციპალიტეტის მთავარი ბიბლიოთეკისკენ. წავედი. მიიღე 10% cashback-ი ნებისმიერ გადახდაზე. Leader Candy.